ეხა ჩვენ ვართ შუაგულ კახეთში. მოდი ეხა გავიგოთ ჩვენ, რაზე ისინიან რა ისტორიები აქვს. სვეცკები მოდია კალახი და კახეთში. ოდა რო შემოიდნენ საგარეჯოში დაინახე რო ოხოც გლეხი მოდის ვირიტაჭი და მაიტეთ გავაპაზროს. გაუსრე და გააჩერე და ჩამოვედი. პაპი გააჩერა ოდა. მაიტა ბეზერი გაგვიცავდა და ცოტა ჩამოგვიცხიოდა ესა ჩაბერტყილა ეს. ურში ჩაეხედა ე შვილო გეტყობა სტუმრე ვიხართო. Citele atas va shlagi zedag da chabas. Eshi tkhovobs eti seksualuri ikhvi. Teli tqis tkhovelebi imastan dadia. Loma tkva dedas gitirebto. Autsileblato unda davatseso rigio. Kurdghelma tkva aba rogo mitirebo nakhoto. Dila utheni atka da qvelaze pirveli mivida is. Ar gamodis es. Iseti vises ikhvi, iseti tel tqesi gakivis. Idakhis. Amkhela katsi mivdivar khmasarikebs. Am shobel tsaglo rasaketeb. შეიჭკიდა და აუწერი ეს ხილა სტატითაოდ ბულბულს აწლი. რასაკეთებდა მე ტიტველი მისტორდებაო. ანეკდოტების მეტი რა ვიცი ძმოვა, მე ახლა მუზა უნდა გაიხსნა ეგრე ჯერ ხაშლავა წავყვეთ ჯერ. აი ჩეკოფეზე ხარ და ეთქვა მაგით. აბა იმ დინოზავრი ბარტყმა რა მოგიყვა. აი დინოზავრი ბარტყია. მაგრამ რო ღვიშყავს არი მეყვა შენ ისი? წასულები ვარ იორზე. მე ეს მაქსიმიჩი და მეორე მაქსიმიჩი. წყალში გადავხტით ფონში, რა თქმა უნდა, შედი წყალში რა ჯახტებოდ და წყალი გააჭდა შუას. იქით ამხარეთ ბავში იდგა და ხარ თავი დაანება წავიდა და დაიკარგა. წავედი მოუძებნე კაცო ვეუნები და რა დაინახე შვილო ისაგეშინა და დინოზავრები მოედინა ძიაო დინოზავრები. პიტლიკენები ჩვენ ჯერი იგეთები როგორ ვარ დასალახები და ახლა ჩვენ დატრაკუნები როგორ დასალახები ვიქნები. პიტლიკენები მაგები გადო პიტლიკენები. ხო და ორი კვირის შემდეგ მინგეჩაურდან მოგივიდა კიდე ჯარიმა. ჩვენ ნაბანავებში თევზი გაწყვეტილი. რაღაცა იგეთი რა გაზიანო. ვინოს გენებეშია ძმაო არა სანდ გავას. ვიცით მაგრამ ძალიან ცუდი ანეკდოტები ვიცით. მე ტელეფონის ნომერი დაფიცე, მესეჯებით გამოგიგზავნე. მე სამეხი ვარ, არაფერი არ ვიცი გენაცვალე. ქალაქში დავედი და აი ეგრე რაღაცა დიდი დრაფალედი შეხვდა წინა. დგევარ და გითხულობ. თუმე უნა შეწყდობა თუ უნა შეწყდლობა. ხო და გითხულობ გვარია სახელია ქალაქია საჯმელია ვერაფერი ვერ გავიგე. ე გოგოები რო წავიდნენ და იქ რო 100 აღარ არისო, იმე 100 რა იქნაო და წავიდნენ მე მაინც აჯამისავით გევარ და გითხულობ. 100 რასა გითხულობ? გმოდიაქ აი რაღაცა გიძერები არაფერმე. წამო დაო ეგე შენ სავით ყოფილაო წამო. თურმე უნდა შეწყდული ყოფილა შენ სავით გაიგე. ლიმონადის ქარხანაში მუშაობ. მუშაობ და ეხლა სუ ბოთლა ეს ბოთლები რიგრიგობით მოდიან და ჯო ერთი ბოთლა მოვიდა თეთრი კაცკაცელა და შეგიღო წრუწუნა. ეგრე როგორც მოდრალე და ვიმთხარ, ვაიმე. ქართული არის, ბატა და იმენა. ამ უფროსმა მითხრა, რა იღო ასე რა მოხდა. მე ვთხარ, უთრაძია ბოთლაში არის ცუცურა. იმანდი და ვაიმე. ვის მოუძრა, ვინ გადააგდო? სუპრასთან ვისაუბრო, სუპრასთან. ეგრე ჯობია, მაგრამ მომშვიდა და. კაი ო ანაგაში გიჟორებში გახარ. ცერცეტი არის. რას გასპისია ტრიყავ მთელი ცხოვრება გაუჩე რა. მეზობელთან მისულან. პაცკანაძია, პაცკანაძიაო. სტუმრები მომივიდნენ და პური გიძეთო სახშიო. არა შვილო არა გვაქვს და მარა დედი თქვენ ისე ეჭამ. ვიჟო. აი ეგ არის ნაღდი რა, ნაღდი. თამადა გოგინდა. მე დაიყავი რა თამადაში. არა რა თამადა მაგა სამი ჯიქის მერი აჭკები ეორთქელება. აბა კახეთს გაუმარჯოს რა. კახეთს გაუმარჯოს და კარგად იყო სანამ თამადას ავირჩიოდი თაც არის ახლა. გაუმარჯოს გიორგი გაბუნიას და წარმატებები, წარმატებები წისვლა და გახარებათ. გაუმარჯოს გიო გაგიმარჯოს აქეთიდან. პირველი სიყვარული აქედან იწყება ყველაფერი და ენაცვალი. დიდი გულით. თან ძამოვიდა, ძამოვიდა. აბა